მე გურამს არ ვიცნობდი. გავიცანი სრულიად შემთხვევით, ოღონდ ისიც სოციალურ ქსელში, ჩემი შვილი სწავლობდა სხვა ქვეყანაში და დაემართა კოვიდი და სრული ისტერია დამემართა, მე საქართველოში ვერ მივდიოდი და ჩემმა მეგობარმა მირჩია, რომ იყო არის ერთი ადამიანიო, რომელმაც ზუსტად აღწერა რა ემართებათ ადამიანებს კოვიდის დროსო. თუ გახსოვს ეგ პოსტი, ნინო გულიაშვილმა მირჩია და იმ წუთას მოვძებნე ეს გურამ მეგრელიშვილი და რო დავიწყე მისი პოსტების კითხვა, მე მგონი იქიდან მოყოლებული ყველაფერი მაქვს წაკითხული, არა? საგანგებოდ ვკითხულობ ხოლმე. ნუ მერე წერით თერაპიაზე მოვედი, არ გამოვიდა ჩემგან მწერალი, მაგრამ ჩემს მოსწავლეებს თქვენი წიგნით უხვად ვთავაზობ მოგზაურობას და ფასკუნდს რას უსურვებ? ძალიან, ძალიან ყველა იმ იდეას გურამ, რაც თქვენს თავში იბადება, ყველაფრის განხორციელებას. დიდი მადლობა. დიდი ბედნიერება იყო ყოველი კურსი. ყველაფერმა მომცა ძალიან დიდი შთაბეჭდილება, აი განუზომლად დიდი და სულ მინდა რომ კიდევ დავესწრო, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან შეზღუდული ვარ დროში, ვცდილობ არაფერს გამოვრჩე და მადლობა ამ ყველაფრისთვის გურამ. საოცარი სივრცე შეგვიქმენი და გაგვიშალე კიდევ. მადლობა.